ბათუმის რაიონული პროკურატურის პროექტის საზოგადოებრივი პროკურატურის ფარგლებში მეორე საჯარო სკოლაში სხვადასხვა სკოლების მოსწავლეებისთვის ვიქტორინა ჩატარდა. ათ ჯგუფად დაყოფილ მოსწავლეებს 15 სამართლებრივ კითხვაზე პასუხის გაცემა მოითხოვებოდათ. გამარჯვებული სამი გუნდი ბათუმის რაიონული პროკურატურის წარმომადგენელმა სიგელებით დააჯილდოვა. როგორც რაიონული პროკურატურის პროკურორის მოადგილემ განმარტა, ღონისძიების მიზანს მოზარდებში სამართლებრივი ცოდნის დონის ამაღლება წარმოადგენს. Programa საზოგადოებრივი პროკურატურა რამდენიმე წელია ხორციელდება და მისი გაგრძელება სამომავლოდაც იგეგმება. დღეს გამარჯვებულ მონაწილეებს გადაეცემათ სიგელები, რომლებზეც იქნება ბათუმის რაიონული პროკურატურის ლოგო და შესაბამისად ხელმოწერები თანამდებობის პირებს. დღევანდელი ღონისძიების მიზანი არის პროკურატურის მუშაობის გამჭვირვალობისა და ანგარიშვალდებულების გაზრდა, დანაშაულის პრევენცია და მოსწავლეებში სამართლებრივი ცოდნის დონის ამაღლება. ბათუმის რაიონული პროკურატურა მომავალშიც გეგმავს ასეთ სახის ღონისძიების ჩატარებას.